დოკუმენტური ფოტოგრაფია და საერთოდ მემაჩნია რომ ფოტოგრაფია ეს არის ერთგვარი მეხსიერება რომელიც გინახავს წარსულს და ფიქრობ რომ ისტორია ყველაზე კარგად შესაძლებელია სწორედ ფოტოგრაფიით გადმოცემად. Ბევრი ადამიანი სოფელი უკვე დაიცალა, ბევრი ადამიანი უკვე აღარ არის ცოცხლებს შორის, ზოგი ქალაქში გადასახლდა და ზოგი უცხოეთშიც კი წავიდა. ჩვენ მე ურჩევდით რომ კარგად განსაზღვრო, როგორი მიმართულების ფოტოგრაფია უნდა თაირჩიო და მანამ სანამ თიც დააჭერენ ღილაკს გადასაღებად, იცოდე რატო იღებენ ფოტოს. აღმოაჩინონ ჩვეულებრივში არაჩვეულებრივ. Მაგრამ აი ხლა წარმოვიდგინო თუნდაც წავიდე და ყველაფერი კარგად იყოს მე ვერ წარმომიდგენია სხვაგან ცხოვრება ეს არ ჩემი პასუხი მე ვარ ნათელა გრიგალაშვილი ფოტოგრაფი ეს არის ჩემი ინტერვიუ საქართველოს ინსაიდისთვის მუშაობ დოკუმენტურ ფოტოგრაფიაში და ძირითადად სხვადასხვა ფოტოპროექტებზე საქართველოს სხვადასხვა რეგიონებში მე დავიბადე და გავიზარდე ქართლში მაღალმთიან სოფელში, რომელსაც ჰქვია თაგვეთი და მე მიყვარს ხომ როცა მეკითხებიან სახელს ჩემი სოფლისას, იმიტომ რომ ყველა მხიარულ ხასიათს ედგება, რატომ მას გონიათ რომ ესეთ სახელი ისეთია, თითქოს ბევრი თაგვები არიან. დღეს სამწუხაროდ ჩემი სოფელი უკვე ძალიან შემცირდა მოსახლეობის მხრივ. მიუხედავად იმისა, რომ ის არ არის ძალიან შორს ქალაქიდან, მაინც იქაც ზუსტად ჩემმა სოფლმა ის ცვლილებები განიცადა, რაც ქვეყანაში მოხდა და ჩემი ერთ-ერთი თემაც არის სწორედ ჩემი სოფლისლი და აი 16 წლის ვიყავი, როცა სოფლიდან წამოვედი სწავლის გასაგრძელებლად. შემიძლია ვთქვა, რომ ჩემი ბავშვობა იყო ჩემი ცხოვრების ერთ-ერთი ყველაზე ლამაზი, ყველაზე მშვენიერი პერიოდი, რომელსაც რა თქმა უნდა ჩვენი ბავშვობიდან მოვდივართ, ეს სწორი გამონათქვამია და მართლა ძალიან კარგი ბავშვობა მქონდა. მე გავიზარდე და რაც მიმაჩნია, რომ ძალიან დიდი სიმდიდრეა ბუნებაში, ჩვენი სახლი დგას ტყის პირას და შემიძლია ვთქვა, რომ ბუნება ძალიან კარგად გავიგე იქიდან. ყველაფერი ვიცი, აი დღესაც კი სატრაჩება ქუჩაში მივდივარ და ეს სუნი შეიძლება მომივიდეს რაღაცას. უნდა ვთქვა, რომ ეს ჩემი სოფელში გაზაფხულზე დგას, ან შემოდგომის ამ დროს, ფერებიც და განცდებიც და მე დღესაც კი სულ ჩემი სოფლის გარშემო ვტრიალებ ჩემი ფიქრები ქარის და არ წყვეტ კავშირს, ჩემი მიწაც მაქვს და ძალიან ბედნიერი ვარ იმით, რომ იქ დავიბადე და გავისარდე. ჩემი სოფელი თუნდაც მოგონებები დღევანდელობა მაძლევს რაღაც განსაკუთრებულ ბედნიერებას მანიჭებს. დღესაც კი, როდესაც ჩავდივარ იქ, მე ვხვდები, რომ სულიერად მშვიდდები. შემიძლია ვთქვა, რომ ყველაზე მშვიდად, ბედნიერად თავს იქ ვგრძნობ. მაგალითად, პანდემიის დროს 3 თვე, როდესაც დაიწყო, მე წავედი 3 თვე სოფელში. და 3 თვის მერე მე მივხვდი, რომ უკან წამოსვლა არ მინდოდა. და როცა უკან დავბრუნდი, ვიქცენ, რომ ფიზიკურადაც კი ცუდად ვიყავი. იმდენად ბედნიერი ვარ იქ, როცა ვარ. იცით რა, ქალაქს აქვს თავისი პლიუსი, სოფელს აქვს თავისი პლიუსი, რა თქმა უნდა. და ერთმანეთის გარეშე ძალიან ძნელია, მით უმეტეს ჩვენს რეალობაში ეს უნდა ვაღიაროთ. მე კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ მიუხედავად იმისა, რომ ჩემი სოფელი არ არის შორს, ზუსტად ხაშურის რაიონია და ხაშურის ცენტრიდან არის 3 კილომეტრი. შემიძლია ვთქვა, რომ ძალიან ძიმე მდგომარეობაშია ეს სოფელი. ხალხისგან დაიცალა, ძალიან ცოტა მაცხოვრებელი დარჩა და ეს ამაცხოვრებელსაც კი ძალიან უჭერს ცხოვრება, იმიტომ რომ მცირე მიწიანია და თითქმის ყოველგვარი ყურადღების მიღმა დატოვებული. ამ იქიდან გამომდინარე, რა თქმა უნდა, ადამიანებსაც უჭერს ცხოვრება. თუმცა შეიძლებოდა, რომ ბევრად უკეთესად იყოს იქ ყველაფერი. იმიტომ რომ არის ძალიან ლამაზი, ძალიან ნოყიერი და ნაყოფიერი მიწები და ამავე დროს ბუნება არის არაჩვეულებრივად კარგი. მე ბავშვობიდან ხატავდი. შემდეგ სკოლის დამთავრების შემდეგ ვსწავლობდი სამხატვრო სასწავლებელში. თუმცა ჯერ კიდევ სოფელში ყოფნის დროს ძალიან გამიტაცა კინომ და მინდოდა რომ ყოფილიყავი კინორეჟისორი, კინოოპერატორი და მე გადამიღო მხოლოდ და მხოლოდ დოკუმენტური ფილმები. და აი ამის გამო დავიწყე ფოტოგრაფიის შესწავლა, ვინაიდან სწავლის აგრძელებას ვაპირებდი, იქ დამჭირდებოდა ფოტოგრაფია, მაგრამ ეს სწავლა ვეღარ გავაგრძელებ და დავრჩი ფოტოგრაფიაში, რითიც ძალიან კმაყოფილი ვარ.
აი აქედან გამომდინარე მე გვიან დავიწყე გადაღება ფოტოს დაახლოებით 22 წლის ვიყავი, როდესაც პირველად ხელში კამერა, ფოტოაპარატი დავიჭირე და დავიწყე გადაღება. Და როდესაც გავაცნობიერე რა მინდოდა ფოტოგრაფიაში, დავიწყე ჩემი სოფლის გადაღება. Ალბათ აქ კიდე ვიყო ის მუდმივი მონატრება, რომელიც მე ყოველთვის მქონდა ჩემი სოფლის მიმართ, იმ გარემოს, იმ ადამიანების მიმართ და ვიღებდი და ალბათ მთელი ეს წლები დღესაც კი ისე ვიღებ ჩემ სოფელს. Documentary photography, the set of imaginary photography is a rare quarry mexiereba, Romelitskina have tsarsuls. Da picro pro historia, while a sec arga chase and libelius or it photography, it got mozimat. I magalted Magality, give a chem sopels with Riro de Sats David's regadareba, Masendic Levigavita, Peri Adamiani, Sopiluke Daitsala, Peri Adamiani, Guiara, its old sculptures, Zogi Kalakshigata Sarta, Zogi Utsuichitskits Avita. Და მთელი ეს ისტორია, ანუ რაც ქვეყანაში მოხდა, მთელი ეს პროცესი ძალიან კარგად ჩანს იგივე ჩემი სოფლის მაგალითზე, ასე გარიარა. Და მე მიყვარს ეს ერთგვარი ისტორიები, ეს მეხსიერება, რომელიც შე გაგონებს წარსულს, რომელიც ძალიან კარგად ინახავს იმ პროცესებს, რაც დღეს არის და იმ ცვლილებებს, რაც ძალიან სწრაფად მიმდინარეობს. Ალბათ ამიტომ მაინტერესებს დოკუმენტური ფოტოგრაფია. Როგორც ფოტოგრაფს მე არ გადამიღია საბჭოთა პერიოდში. Машин მე არ ვიღებდი, უკვე ეს როდესაც დავიწყე სწავლა უკვე ინგრეოდა ეს ყველაფერი. Ამიტომ ვერ გეტყვით დიდად რომ მახსოვს კარგად როგორც ფოტოგრაფს ეს მაქვს. თუმცა ეს ცვლილებების პროცესი, იცით მე ძირითადად რეგიონებში ვიღებდი და იცით კიდევ აი ისტორია, იმიტომ არ მიმაჩნია რომ ფოტოგრაფია ძალიან კარგად ინახავს. აი დღევანდელი გადასახედიდან მეხსიერებას ეს ნაკლებად შემორჩა, რა ხდებოდა მაშინ და დღევანდელი გადასახედიდან როცა უყურებ ამ ფოტოებს, როგორები იყვნენ იმ ძიმე წლებში, უკვე როდესაც ყველაფერი დაინგრა და ჯერ არაფერი არ იყო აღშენებული, შენებულობაც არ იყო დაწყებული და აი ძალიან კარგად იგრძნობა ის განწყობა. Იმ ფოტოებში ის ემოცია, ის ადამიანები გაუგებრობაში ჯერ კიდევ არიციან რა ხდება, საით მივდივართ და ძიმე პერიოდი ძალიან კარგად ჩანს დოკუმენტურ ფოტოგრაფიაში. Მე ძირითადად მუშაობ რეგიონებში, იმიტომ რომ არ ვიცი რატომღაც მე თავს უფრო კარგად გცნობ ალბათ იქ და უფრო მაქვს ინტერესი. ძირითადად ეს პროექტები ეხება იქ მაცხოვრებელ ადამიანებს, იმ ცვლილებებს. ამავე დროს მაინტერესებს ეთნიკური უმცირესობები, რადგან მემაჩნია რომ უმცირესობები ეს განსხვავებული კულტურა არის ჩვენი ქვეყნის სიმდიდრე და აი ამ მიმართულებით ვმუშაობ. მაგალითად ერთ-ერთი ჩემი პროექტი არის დუხობორები ის შესახებ, როგორც მოგეხსენებათ, ეს არის ეთნიკური მათ რუსები, რომლებსაც არიან რელიგიური დაჯგუფება. ადრე აქ არსებობდა, ისინი დაახლოებით 180 წელია ცხოვრობენ საქართველოში, მათ ქონდათ 8 სოფელი, თუმცა დღეს ძალიან უმცირესობაში არიან და ჩვენ გარდა იმ ისინი წავიდნენ რუსეთში გადასახლდნენ, ძალიან ცოტა ადამიანი დარჩა, მაგრამ ჩვენ მიმაჩნია რომ ჩვენ დავკარგეთ გარკვეული კულტურის ანი ადამიანები, მათი კულტურა, იმიტომ რომ გარდა იმისა რომ ადამიანებმა დატოვეს ინგრევა მათი დატოვებული სახლებიც, მე მაგათეთ პირველად ვნახე იქ ჩასულმა რუსული ბუხარი, რომელიც მანამდე მხოლოდ ზღაპრებში მქონდა წაკითხული და ფილმებში ნანახი. და მე ვფიქრობ, რომ აი ბევრი სახლი, რომელიც მე გადავიღე მაშინ 2003-ში ჩავედი პირველად, დღეს უკვე აღარ არსებობს, რაც მიმაჩნია რომ ძალიან ცუდია. Ამჟამად მე ვმუშაობ რამდენიმე პროექტზე რეგიონებში, რა თქმა უნდა, ერთ-ერთი არის მაღალმთიანი აჭარა. იქაც რა თქმა უნდა, ისე როგორც ყველგან, ძალიან სწრაფად მიმდინარეობს ცვლილებები, მათ შედარებით დიდხანს შემოინახეს თავიანთი ტრადიციები, ადათ წესები და მაგრამ რა თქმა უნდა, ბევრი ტოვებს ქალაქს, სოფელს და მე გადადიან საცხოვრებლად ქალაქში და მე ვფიქრობ, რომ აი მივყვები დიდი უკვე რამდენიმე წელი რაც ამ პროექტზე მუშაობ და ალბათ კიდევ გავაგრძელებ და მივყვები მათ გზა და გზა, რომ ავსახო ის ცვლილებები, რაც აი ამ ადამიანების ცხოვრებაში ხდება. დიახ, მაგალითად დუხობორებზე მოგიყვებით. პირველი დღე, როდესაც მე ჩავედი ამ სოფელში, მოვხვდი პირდაპირ დაკრძალვაზე.
და მათი დაკრძალვა განსხვავებულია. Არავინ არ ტირის პირველ რიგში და საერთოდ ტირილი აკრძალულია. Არიან ქალები, რომლებიც ჩაცმულებიანენ თავიანთ ნაციონალურ ტანსაცმელში, ეს არის რუსულ-უკრაინული ტანსაცმელი და მღერიან ფსალმუნებს. Მზადების პროცესი და აკრძალვის იმდენად სიმშვიდე იყო, ისეთი საოცარი იყო. Чемти ძალიან უცხო იყო ის დამოკიდებული და ყველა საფარია თავზე თეთრი რაც ნიშნავს რომ მიცვალებული მიდის იქ სადაც ექნება მას სულიერი სიმშვიდე და ნათელში და იმდენად მომეწონათ თავად ეს ტრადიცია რაც მათ ჰქონდათ შემდეგ უკვე გამომშვიდობა იყო ძალიან უცნაურად საინტერესო რომ ამბობდი რომ მე გადავწყვიტე დუხობურად უნდა მოვკოდე სხვათა შორის თავიდან ძალიან გაუჭირდათ ჩემი მიღება, როგორც მე ჩავედი ვიღაც უცხო ფოტოგრაფი, ვინც იღებს მათ ცხოვრებას, მაგრამ დღეს უკვე მეუბნებია, როდესაც ჩავდივარ, რომ შენ უკვე დუხობორი ხარ. იცით რაში ისაკ, მე საერთოდ მაინტერესებს რელიგიური სახალხო დღესასწაულები და ეს ცალკე პროექტიც მაქვს, ვიღებ ხოლმე და მე შემამჩნია ერთი რამ, რომ მე თუნდაც ის ცვლილებები, რაც თითქმის ძალიან სწრაფად იცვლება ცხოვრება ჩვეულებრივი, მაგრამ განსაკუთრებით ეხება სწორედ აი ესეთ სახალხო რელიგიურ დღესასწაულებს. მე მაგალითად წლებია ვიღებ ნეკრესში, ნეკრესობას, ალბათ იცით რომ ეს არის ერთადერთი ადგილი, სადაც შობა დღეს ღორებს კლავენ ეკლესიის გარშემო და როდესაც პირველად ჩავედი რამდენიმე წლის წინ, თაც აი ხე ბოლოს ვიყავი, დავინახე ჩემ თვალწინ როგორ სწრაფად შეიცვალა. Ანუ ის ხალხი მიყვებოდა რომ თურმე მანამდე მთელ ღამეს ათენებდნენ იქ, ჰქონდათ მოლხენა, მუსიკა ჰქონდათ. Მე რო ჩავედი ეს უკვე აღარ იყო. თუმცა ისიც კი რაც მე დამხვდა ძალიან საინტერესოა როგორ გაშლიან სუფრებს იქვე, კეიპობენ, მღერიან და არიან მუსიკოსები იქაც. სამწუხაროდ აქაც იკარგება და ძალიან გული მწყდება მე როდესაც ამას ვხედავ. საერთოდ მე ვფიქრობ ხოლმე, ნახევრად ხუმრობით, მაგრამ ამაში არის მართალიც, პირველ რიგში ძალიან იმართლებს ადამიანებში, სადაც კი ჩავდივარ, ყოველთვის კეთილი ადამიანები მხვდებიან. პირველ რიგში მეხმარებიან და თანამიგრძნობენ, ანუ ვიღაცა ფოტოგრაფი ჩამოდის, უცხო ხალი დადის ფოტოაპარატით და საერთოდ თვლიან საჭირო თუ დაგეხმარო. პირველ რიგში ეს არის. მეორეც ერთი არიან, იცით, ცნობის მოყვარე ადამიანები. ანუ ყველგან სხვადასხვანაირია, მაგრამ მათ აქვთ საერთო დამახასიათებელი ნიშნებიც და მე მომწონს ძალიან ამ ადამიანებთან ურთიერთობა. მე როგორც ფოტოგრაფი არასდროს არ მივდივარ პირდაპირ გადასაღებად. ყოველთვის ვცდილობ გავიცნო და დაუახლოვდე ამ ადამიანებს და რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანი მათი ნდობის მოპოვებაც. და მართლა ძალიან საოცარად კარგი ადამიანები მხვდებიან. იმდენად ნიჭიერები, იმდენად მონდომებულები და მინდა გითხრათ, სხვა გული მწყდება ძალიან, რომ შირად მათ არ აქვთ საშუალება, თუნდაც აი ამ ახალგაზრდებს მიიღონ კარგი განათლება, მიიღონ თავიანთი, იმუშაონ თავიანთი პროფესიით და ალბათ ესეც ქმნის პირობებს იმისა, რომ მათ დატოვონ თავიანთი საცხოვრებლები და შეუერთდნენ ქალაქს ან უცხოეთში წავიდნენ. კი, რა თქმა უნდა, მე მინახავს ასეთი ადამიანები, რომლებიც ამბობენ, რომ აი მე ვერ ვიცხოვრებ ქალაქში, მე ჩემი სოფელი ყველაფერს მირჩევნია, როგორ დავტოვებ ამ მინდურებს. აი ესეთი სიტყვებით ესეთი ადამიანები ხვდებიან. კი, ნამდვილად. იცით როგორ არის ფოტოგრაფია, განსაკუთრებით დოკუმენტურ ფოტოგრაფიაზე ვიტყვი, მე დოკუმენტურ ფოტოგრაფიაში მუშაობ და რა თქმა უნდა განსხვავდება კომერციული ფოტოგრაფიისგან. საკმაოდ ბევრი პრობლემები არსებობს. პირველ რიგში ეს გადაღებები ამ პროექტებზე მუშაობა ყოველთვის არ დაკავშირებული მოგზაურობასთან, რაც თავისთავად ძალიან რთულია ფოტოგრაფმა მარტო შეძლო კიდეც იარსებო, ირჩინო და თან შემოქმედებითად იმუშაო, იმოგზაურო და რაც უფრო მეტ დროს ატარებ იქ, უფრო მეტად უფრო ახლოს მიდიხარ ამ თემასთან, უფრო ახლოს იცნობ და უფრო მეტი შედეგი აქვს. მაგრამ მე ვფიქრობ, რომ რა ვიცი, მაინც მეტნაკლებად ვახერხებ ამის გაკეთებას. მე მინდა ადამიანებს ვაჩვენო პირველ რიგში ადამიანების, სხვა ადამიანების ცხოვრება, იმიტომ რომ ყოველთვის ხედავ ხოლმე ინტერესს მათ მიმ.
I wrote just photos at Valer, even of Hedda Holme, Rogora intercept, Matt, Ahali, Ragaz Ahali Samutsnoba, Ahali Kulture, Biscatsnoba, Swadas Hots Esse, Biswadas Hua, Adamian Neptan Urtier, Tobarats Matad lived photo, I photographia as Lewis Matamisa Sholivas, Gardamsek, Idivertal with Ur photographiaris, Historis, Mexiereba, Da Beuratu Prom Nishnelovan, Beuratu Pro Argat Guinahaus, Vidrem Ebgonia, Rom, Historias, Vidre Helon. Romeli, Medarki, Tamimachinero pro ubiecturatats. It's a Libisgano Lopashivas, only photographias. Amjemat Musha of Samhatro Academia, she said that's photographies, facultets, was only photographias. Gardamisam Kavsk Erzomos Avle, Pita Aks Erti Didi Projecti, Romesatsuke, Mexit Kanhorzel Dam Gazapulse, Esaris Soplis Potoklubebi, Razit Valis Ineps. Soplebshi მაცხოვრებელ ადამიანებს ვასწავლო ფოტოგრაფია, როგორც ხელოვნების ერთ-ერთი დარგი, რომელიც მათ დაეხმარებათ აღმოაჩინონ ჩვეულებრივში არაჩვეულებრივი. Ანუ იმ გარემოში, სადაც ისინი ცხოვრობენ, იპოვონ უფრო მეტი მშვენიერება და მიხვდნენ, რომ შეიძლება იმ სოფელში გადაღებული ფოტო შეიძლება დაკიდო კედელზე და მოეწონოთ ის სხვა ადამიანებს და აჩვენო შენი ცხოვრება ასე. Arian ძალიან ნიჭიერები ეს პროექტი განხორციელდა ჯავა სამცხე-ჯავახეთში პირველად შემდეგ მაღალმთიან აჭარაში პანკისის ხეობაში და მარნეულის რაიონში და იცით იმდენად ერთია განს მე მაგალითად მყავს სხვა მოსწავლეებიც რომლებაც უკვე თავიანთი ცხოვრება აქვთ აწყობილი და მათთვის ფოტოგრაფია არის ჰობი და ისინი დადიან გამოფენებზე, ათვალიერებენ ინტერნეტში სხვადასხვა ფოტოგრაფების ნამუშევრებს, მაგრამ როდესაც აი აქ სოფლის ფოტოკლუბებში ჩავდიან, იქ ხვდებიან ადამიანები, იკრიბებიან, რომლებსაც საერთოდ არც უნახავთ გამოფენაზე. Ვერ წარმოუდგენიათ, რომ ფოტოგრაფი შეიძლება ფოტო გადაიღო და ეს ვიღაცას მოეწონოს, როგორც ხელოვნების ნიმუში, ანუ ესე რომ ვთქვათ, ცარიელი ყამირია თითქოს და იმდენად სიყვარული უჩნდებათ, იმდენად არიან ბედნიერები ამით, რომ იღებენ და აღმოაჩენენ ახალ სამყაროს, რომ მე ყოველთვის ფიქრობ ხოლმე, რომ მათთან მუშაობა მართლა ძალიან დიდი ბედნიერება და ჩემთვის ძალიან დიდი გამოცდილება. Მე ვმუშაობ როგორც შავთეთრში, ასევე ფერად ფოტოგრაფიაში. თავდაპირველად მუშაობდი შავთეთრში, არ ვიცი შეიძლება სამყაროს მაშინ ასე ვხედავდი და ბოლო პერიოდში ძირითადად ფერად ფოტოგრაფიაში ვმუშაობ. Თუმცა არ აქვს მნიშვნელობა, არის პროექტი, რომელსაც შავთეთრში ვიღებ, არის პროექტი, რომელსაც ფერადად. Ცოტა რთულია. Მე ისე ვუბრუნდები უკან ჩემ ბავშვობას, იმიტომ რომ ის ცხოვრე ისეთი ხალისი, ისეთი მხიარული, ხმაურიანი გარემო, რომელშიც მე ვცხოვრობდი, მინდა რომ სულ ასეთი იყოს ბევრი. ალბათ ესეთი, ფერადი, რა თქმა უნდა. Პირველ რიგში მინდა ვთქვა, რომ ძალიან კარგია, რომ ფოტოგრაფია ძალიან პოპულარულია საქართველოში გახდა და ძალიან ბევრი ფოტო მოყვარულია ჩემ გარშემოც, ადამიანები, ვისაც უყვართ ფოტოგრაფია და ეს ძალიან კარგია, მაგრამ მათ, ვისაც უნდათ ფოტოგრაფიები გახდნენ და პროფესიათა ერჩიონ, მე ურჩევდით, რომ კარგად განსაზღვრონ, როგორი მიმართულების ფოტოგრაფია უნდათ აერჩიონ და მანამ, სანამ თიც დააჭერენ ღილაკს გადასაღებად, იცოდნენ რატო იღებენ ფოტო. Წლების განმავლობაში ჩემ გარშემო ძალიან ბევრი ადამიანი წავიდა უცხოეთში საცხოვრებლად და ხანდახან მეც ცოტა გული გამეტყდება ხოლმე და ვფიქრობ, რომ რატო არ წავედი მეც თავის დროზე. Მაგრამ აი ახლა რომ წარმოვიდგინო, თუნდაც წავიდე და ყველაფერი კარგად იყოს, მე ვერ წარმომიდგენია სხვაგან ცხოვრება. Ეს არ ჩემი პასუხი.